მე ვარ მარიამ წილოსანი, ინსტაგრამ სახელი ჩემი არის მარისანი შვიდიანი. ვქმნი კონტენტს არა მხოლოდ ინსტაგრამისთვის, არამედ YouTube-ისთვისაც. ალბათ დაახლოებით 3 წელია, რაც ძალიან გატაცებული ვარ სოციალური მედიით. ჩემი სფერო ინსტაგრამზე არის beauty, ასევე fashion, ჩაცმა, მოდა, მოდის ინდუსტრია. მთელი ჩემი კონტენტი იქმნება ჩემს ოთახში. ალბათ, ხო, ძირითადად თუ მოგზაურობ, მოგზაურობის ვლოგები იქნება ოთახს გარეთ. ისე ყველაფერი ჩემთან.